მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ძირითადად ეს ტარო, ხოლო დავიხმართ 78 კარის დასტას. ესე იგი, ჩვენ უნდა ვისაუბროთ დღეს, თუ რომელ საკითხში გექნებათ სიხარული და წინსვლა. Ertidan 7 დღემდე პერიოდში. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს თემა, ეს საკითხი და რას უნდა ელოდოთ აი ამ პერიოდში 1-დან 7 დღემდე. Რა სიხარულს, რა წარმატებას, რა წინსვლას. Და რო გაიშლება სქემის მიხედვით. Და ვნახოთ აბა რა ინფორმაცია აქვს აროს თქვენთვის. Რომელ საკითხში გექნება სიხარულები და წინსვლა 1-დან 7 დღემდე. Ანუ ფაქტიურად ერთი კვირა გამოდის. Პირველი. Ვნახოთ სიხარული და წინსვლა. Პირად საკითხებში ვნახოთ ჯერ. Აი ესე ესე იქნება ამოტრიალებული და პასუხის გასაგებად შევატრიალებთ მერე არგანს. Მეორე. Ჯანმრთელობა. Visați interesat, ce am trebuit visagit. Erti dan șvit tremde. Mesame, cariera, sam zahuri, da sa kmeba. Meotche, val stagi brune ben, erti dan șvit tremde. Na hota pa șevit, hota erti vali sta brune baze. Mehute, sa sa martoși gamarjeba. Ai ese, zogi ძალიან ნერვიულობ, როგორ იქნება, რანაირად იქნება. Სასამართლოსთან დაკავშირებით ძალიან ბევრს აქვს სხვადასხვა სასამართლოში საქმე, ძალიან ბევრს. Მეექვსე და სხვა. Ai ese მეექვსე არის ძალიან თავისუფალი შეკითხვა. Ზოგადად, რასაც თქვენ აპირებთ, ai 1-დან 7 დღემდე. Რაც გინდათ რომ გაარკვიოთ. Გექნებათ თუ არა სიხარული და წინსვლა, იმიტომ რომ აქ ახლა შეუძლებელია რომ ყველა საკითხი ამოვიღო, ხო, ყველა საკითხზე რომ გეპასუხოთ. Პირველი პირადი საკითხი იქნება, მეორე ჯანმრთელობა იქნება, მესამე კარიერა, სამსახური და დასაქმება, მეოთხე ვალის დაბრუნებაზე იქნება, მეხუთე სასამართლოში გამარჯვება იქნება და მეექვსე კი თქვენი ჩანაფიქრი, რომელიც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული. Ნახოთ, დავიწყოთ ახლა. Პირველი Pirat საკითხებში. Pirat საკითხებში 1-დან 7 დღემდე. აქ მე დამჭირდება აი ეს ტარო. 78 კარის დასტა. Ვინც ახლა მიყურებს, მთელი გულისყურით აინტერესებს 1-დან 7 დღემდე რა პასუხი იქნება pirat საკითხებთან დაკავშირებით, რა გაახარებდა. Ну, ისეთ რა პირად საკითხებთან დაკავშირებით კიდევ სხვა რაღაცები შეიძლება გახარებდეთ. Აი მაგალითად პიროვნების დაბრუნება, ან პიროვნების არ დაბრუნება. Ხო შეიძლება ესეც იყოს. Ოჯახის აღდგენა. Ну, რაღაცა ესე. Აბა ვნახოთ ეს შევეკითხოთ 78 კარის დასტას, აი ამ საკითხთან დაკავშირებით. Pirat საკითხში რა გაგეხარდებოდათ? Რა გაგეხარდებოდათ? Რა გაგეხარდებოდათ? Პიროვნების წასვლა თქვენი ცხოვრებიდან? Ვიღაც პიროვნების გასვლა. Აქ არის სამკუთხედი, ვიღაცა პიროვნება, ჯერ ერთი ნახეთ რა ხდება, ახლა კიდევ ამოვიღე ერთი არგანი. Თქვენ ხართ გაურკვევლობაში. Ხართ არჩევანის წინაშე, ერთი და მეორე. Გადადგათ ნაბიჯი, არიცით რა შედეგს გამოიღებს, მეორე ნაბიჯი, აქეთკენ მიმართულებით, არიცი რა შედეგს გამოიღებს. Ანუ ვერ გადაგიწყვეტეთ, აქეთ წახვიდეთ თუ აქეთ წახვიდეთ. Აი წარმოიდგინეთ, ახლა ორი გზა არის, ხო? მარჯვენა და მარცხენა. Აქეთ როგორ ზღაპრებში ხომ? Აქეთ წახვიდე, მოიგებ, აქეთ წახვიდე, ვერ მოიგებ, ნუ რაღაც ასეთი სიტუაცია. Ვნახოთ გაუგებრობა, გამოუვალი სიტუაცია. Რაღაცნაირად აი ესეთი ინფორმაცია დაიჭირა ტარომ ახლა კონკრეტული ადამიანის, ვინც ძალიან ინტენსიურად მიგზავნის ახლა აქ თავის ინფორმაციას.
Gehmari bat ieropanti, zeciurim parveli angelozi, zeciurim parveli zalebi. Am situația și da bam nahut ugur gehmari bat. Isev daice, isev chance tkveni pikri, reșuele bar gurikne bar aneiratikne bar, gheba tua rezultier toba, da brunde baturanț, avatuara, hoges mi dai tkven, draga gaharept mehomarvici. Nu, abat savaraudot upro urtiertobis aghdgena gagaharebdat, imitom ro tsasvoratuno gaharebdet. Urtiertobis aghdgenaze, ki batono tkveni pikrebi, sheileba itkvas ro tkvens pikrebs, tkvens otsnebas samqaro sheismens da 10-ianis monetebi chans, didi gamonateba. 1-dan 7 dghemde, tkven romelits ai ekhla am periodshi imqopebit zalyan pikriani, ro ver gadagitsqvetiat, anda pikrobt rom ras gadatsqvets. Raz gadaçqvets is, raz moipikrebs dabrundeba, ar dabrundeba, aghdgeba chveni urtiertoba, ar aghdgeba, nu ragats aiset pikrebshi ghat. Nu amis mikhedvit, vitqodi rom qvelaperi zalyan mshvidobienat ikneba, ratkma unda urtiertobis aghdgena da ara dashoreba, urtiertobis aghdgena mshvidoba, sitkbo, siharuli da ravits, siamtqbiloba. Ai aseti Informația chans pirat urtiertobasan dagavshirebit 1-dan 7 dghemde. Anu nakhet ra khteba ekhla tavidan gavimeoreb. Dazaboli situatsia namdvilat tavidan ai es mi ar gachvenet, torem ekhla am etapze chans titkos dasrulebulia es urtiertoba. Taro tviton ritualia, gesmit, rotsa taroshi amodis pasokhi Anu perspektivaši, rom pirovneba unda dabrundes, unda aghdges urtiertoba, anu es ari ertgvari programa ukve. Taro vtavazovt tken ertgvari programas. Da ese egi aris perspektiva, rom es pirovneba dabrundes da aghdges urtiertoba da ai geobnebat kidevats. Aris perspektiva, rom aghdges urtiertoba. 1-dan 7 dghemde. Danarchini ukve tkvenicit. Shemdeg gavagrzelot, kho? Meore, jamteluba. Jamtelubis tema, ak, mesame pirovneba, romelits, meragoni ehot kveni kodes, kali, kalbatoni, romelits, amgurev situatsias, zabav situatsias, informatsiit, ez adamiani arari bedinieri, abam gaikhzenet vin aris aseti kali, იცით რა არის შეიძლება ეს ქალი იყოს ან და შეიძლება თვითონ სიტუაცია ესეთ არეული რაღაცა ნახეთ გრუბლებიც კი როგორ არის აშლილი გრუბლები მოკლედ რომ შეხედავთ ყველა ბავშვიც კი მიხვდება რომ რაღაცა ნეგატიურია ხო რაღაცა მღელვარება ამ არკანზე მღელვარე სიტუაცია პიროვნება რომელიც გიმღურებთ წყალს გიმღურებთ ცხოვრებას განერვიულებთ ან და მეორე მნიშვნელობითაც შეიძლება განვიხილოთ ეს არკანი, რომ უბრალოდ თქვენი ახლანდელი სიტუაცია არის ძალიან მღელვარე და ეს აისახება ჯანმრთელობაზე დაც. Მე ამ არკანს ასე აღწერდი და ასე გავშიფრავდი, რომ თქვენი ახლანდელი ჯანმრთელობა გამომდინარეობს თქვენი ემოციებიდან. თქვენ თუ დამშვიდებით, თქვენი ჯანმრთელობაც კარგად იქნება. Ანუ თქვენს ჯანმრთელობას საფუძვლად უდევს თქვენი ემოციები. Კარგ ხასიათზე თუ იქნებით, თქვენი ჯანმრთელობაც კარგად იქნება. აი ეს გაითვალისწინეთ. Სხვა სერიოზული აქ არაფერი არ არის. Მესამე, ანუ ესე იგი ჯანმრთელობას 1-დან 7 დღემდე ასე ხედავს. Დამშვიდება თქვენი ცხოვრება და დამშვიდება თქვენი ჯანმრთელობაც. Მესამე, კარიერა სამსახური დასაქმება. Ნუ ძალიან ძალიან მაგარი ინფორმაცია მოვიდა. Ak ორი აზრიც არ არსებობს 1-დან 7 დღემდე კარიერა წარმატება ფინანსები ჩანს ასეთი პირდაპირ პასუხი მონეტები მონეტებში ხართ ფაქტიურად 10-იანი მონეტები გამართლება უძრავი ქონების ყიდვა ფინანსური შეწევნა სამყაროდან ახალი სამსახური ხელფასის მომატება და წინაურება კრეატიული იდეების გაჩენა ამ იდეების წარმატებულად განვითარება 1-დან 7 დღემდე, მოკლედ რაღაცა დაიწყება. Ან შეიძლება ამ 1-დან 7 დღემდე მოხდეს აი ეს რაღაცა ფინანსური შეწევნა, ფინანსური გამარჯვება. აი რაღაც ესეთი. მეოთხე, ვალს დაგიბრუნებენ. Აბა ნახოთ ერთი პერსპექტივა 1-დან 7 დღემდე.
valz tagi brune ben. Tkvent armoid ginet saut srebav. Valis dabrunebis ambavits kargat chans. Ai nahet. Martlat roitvan hoi saut srebav. Imitoro. Ruts aireben. Puls imis dabruneba ukve agaritsian. Shens pulze shen unda ekhvetso. Amito chemo kargebo aravis arasesxot ra puli ra rom mere tken sakutar pulze tken titon agar ari matkhovrot da khvetsnat ar dadget da moklet zalyan rtulia zalyan znelia da moklet unda she unda utkhra unda qelaperi unda ukhsna ro ai amistvis minda da imistvis minda da ktkhov da mibrunepuli da rato risi gulisits rotsa sheileba am qelapris gan iqot datsuli ახსნა განმარტებებისაგან და მათხოვრად დადგომისაგან რომ იყოთ დაცული, ნუ გაასესხებთ, ნუ რავის, ნუ მისცემთ ფულს, შემოკარგებო, ნუ რავის, ნუ ასესხებთ ფულს. Და მითუმეტეს პროცენტით. Პროცენტიანი ვალი ეს არის დიდი ცოდვა. Იმიტომ რომ პროცენტი ეხავს წელში ადამიანს. Და მოკლედ არ არის კაი საქმე და საერთოდ ნუ გაასესხებთ რა. Sua sakmit dakavdit, ogondat mivakhsheobit ara. Moklet, tkveni vali dabrundeba. Ai ase chans qovel shemtkhovashi. Raghze chkarobs. Chkarobs titkos. Valis dabrunebasan dakavshirebt kargi informatsia. Shemdeg mekhute. Sasamartloshi gamarchveba. Vnakhot 1-dan 7 dgemde. Ai ak chans zalyan iseti kargi pasokhi ra. Bevr moținaghmdegeze maghla dadgebit. Tumtsa tsvalebit da tumtsa zalis khmevit da nervilobit, magram tken imarjvebt, nakhet. Tavari kvertkhi khelshi giqirat, danacheni ki ukanixevs. Anu ras nishnavs, anu ras nishnavs, tken titon gashifret aba, es nishnavs imas, rom tkeni moținaghmdege ukan ixevs. Tken imarjvebt, ai ase. Ძალიან დიდი ძალისხმევა დაგჭირდებათ, შეიძლება ფინანსების გაღებაც დაგჭირდეთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმარჯვებთ. თქვენ გიღირთ ასეთი გამარჯვება და ხო დანარჩენი თქვენიცით. Მეექვსე და სხვა. Მეექვსე არის აბსოლუტურად თავისუფალი არკანი, რომელზედაც შეიძლება მოვიაზროთ, აი რაც გინდათ. 1-დან 7 დღემდე რაც გაგახარებთ, ნახოთ აბა, ესე იგი საუბრობთ რაზე. Romul s-a gătit ექნებათ დიდი სიხარული და წინსვლა. Ვნახოთ, რას თქვენ გინდათ ახლა გულით. Მე არ ვიცი ხა თქვენ რას ფიქრობთ, რა გაქვთ დასახული. Ვისაც რა აქვს დასახული მიზნად. Ვნახოთ, ამოვიღოთ აბა მეექვსე არკანი. Მეექვსე არკანში აქ მინდა რომ დამატებითი არკანი დავსვა. Თქვენ ალბათ გაინტერესებთ რომ გაჩვენოთ, არ გაჩვენებთ. Არ გაჩვენებთ. Იმიტომ რომ მე მინდა დავადასტურო ეს. Დავადასტურო რამდენად მართალია ესა თუ ის რამდენად გაგიმართლებთ ან იქნებ ამ პერიოდში არ არის დრო თქვენი სურვილის ასრულების ხო ესეც არის ხო შეიძლება ამ პერიოდში არ ხდება ეს თქვენი სურვილის ასრულება და შეიძლება შემდეგ კვირას მოხდეს ესეც ხო შეიძლება იმიტომ რომ ჩვენ ვსვავთ ესეც შეკითხვას 1-დან 7 დღემდე მიხვდით ხო 1-დან 7 დღემდე ვერ ეტევა ეს პროცესი, რაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული და შეიძლება არც მოხდეს. Აბა ვნახოთ 78 კარის დასტურ ნახოთ. Რას დაადასტურებს აქ ამასთან დაკავშირებით. ამასთან დაკავშირებით. Კი ბატონო, არის პერსპექტივა. მაშინ ახლა გეტყვით უკვე რასაც ნიშნავს, რაც ამოვიდა ამ არკანში. Აი, გაჩვენეთ კი ბატონო. Ეს არის მეექვსე არკანი და ამის მიხედვით ჩანს რომ ამ კვირაში თქვენი სურვილის ასრულება უბრალოდ არ მოხერხდება. არ მოხერხდება, ვერ მოხერხდება, როგორც გინდათ ისე ჩათვალეთ ამ კვირაში. Მაგრამ სამაგეროთ ნახეთ რა ჩანს 78 კარის დასტა, გეუბნებათ რომ თქვენ აკონტროლებთ სიტუაციას. Თუ ამ კვირაში არ მოხდება თქვენი სურვილის ასრულება, უახლოვეს დღეებში აუცილებლად მოხდება. მეორე კვირას ამ თვეში, ხო გესმით? Აი რაღაცა ესე. Მაგრამ აუცილებლად მოხდება. Იმიტომ რომ თქვენ ჩანღად გაძლიერებული. Ეს არის არკანი ძალა. გაძლიერებული სიტუაციაზე, სიტუაციას მართავთ. თქვენ შკუაზე მართავთ სიტუაციას, ხო ხვდებით? Აი ესეთი სიტუაცია. Მაგრამ ამ კვირაში რა გითხრათ? Ამ კვირაში ვერა.
ვერ მოხდება ეს თქვენი სურვილის ასრულება. Დანარჩენი, რაც გითხარით, აი ესე ჩანს, ესე არის, რაც არის. Დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა, რომ მისმენდით, რომ იყურებდით. Შეაფასეთ ვიდეო. Შეაფასეთ ვიდეო, დალაიქეთ, მოიწონეთ ვიდეო ქვემოთ. Titulul თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, არუსვის და არუსარხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად არუს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ და მიმესიჯოთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ არუ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599 577343. Აი ეს. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.